ტელეკომპანია თრიალეთის საინფორმაციო სამსახური განცხადება სარცელებს, რომელსაც უცვლელად გთავაზობთ. ტელეკომპანია თრიალეთის ჟურნალისტები 15 აპრილს ტევე ფორმულას და მთავარი არხის ეთერში გასულ სიუჟეტებს ეხმაურებენ. კონკრეტულად კი ამ ორი ტელეკომპანიის ეთერში გავიდა სიუჟეტები, რომელიც ეხებოდა მოხისის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწების აუქციონზე გაყიდვის საკითხს. Კერძოდ კი სიუჟეტში წარმოდგენილი იყო თითქოს ტელეკომპანია თრიალეთი ბიძინა ივანიშვილის მიერ არის მართული და რომ კომპანიის 10% ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. მაშინ როცა თრიალეთმა კომპანიის 10% წლების წინ მეცხრე არხს მიყიდა, რომლის გაუქმების შემდეგაც წილი გადაეცა შპს აქცეპტს. Სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში არ ყოფილა მცდელობა ტელეკომპანიის სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევის და თრიალეთი ისევე როგორც მანამდე აგრძელებს მუშაობას ობიექტურად და ეთერს უთმობს ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს. შესაბამისად, ეჭვის შეტანა თრიალეთის საინფორმაციო სამსახურის მუშაობაში არის მიუღებელი და შეურაცხმყოფელი თითოეული ჟურნალისტისთვის. მიგვაჩნია, რომ ამ ტელევიზიების ეთერში გასული სიუჟეტები არის სიცრუე და ემსახურება ტელეკომპანია თრიალეთის დისკრედიტაციას. Natkamiya განცხადებაში.